Magic Kingdom-ის პარკინგიდან. ეს არის ჩვენი ოცნების ადგილის პარკინგი. Disneyland-ი. ეს არის ჩვენი ბავშვობის ოცნება. მე მაგალითად იმის მერე რაც გავიგე რომ არსებობდა ისეთი პარკი, სადაც ჩემი საყვარელი მულტფილმის გმირები გადიოდნენ ცოცხლად, ჩემი ოცნება იყო რომ ამ პარკში მოხვედრილიყავი. ნამდვილად არ მეგონა ესე მალე თუ მოხდებოდა. თან ამდენ კარგ ადამიანთან ერთად. მე მინდა რომ დღეს მთელი დღის განმავლობაში ჩვენ შემოგთავაზოთ პირდაპირ ჩართვებს დღევანდელი ჩვენი ტრიპიდან, ამიტომ ეხლა გავესაუბროთ ჩვენი მოგზაურობის მონაწილეებს. თქვენ როდი შეიტყოთ პირველად Disneyland-ი არსებობდა? არ მახსოვს, ალბათ ბავშვობაში, მამამშობელში. თქვენ როდი შეიტყოთ პირველად Disneyland-ი რომ არსებობდა? ხო, უკვე გუშინ ხო. თქვენ როდი შეიტყოთ Disneyland-ი არსებობდა? მე რო გავჩდი ვიცოდი რომ Disneyland-ი. როგორ იცოდით რომ გაჩდით? ეს ჩემი შინაგანი მე მითხრა რომ Disneyland-ში უნდა წახვიდე ოდესმე მარიამო და ესე მალე თუ მოხვდებოდი Disneyland-ში ნამდვილად არ მეგონა და ჩემ შვილებს აუცილებლად წამოვიყვან და გადაიყვანეთ კამერაში. თქვენ როდი შეიტყოთ Disneyland-ი არსებობდა? მეც ბავშვობაში სადღაც ალბათ მეორე მესამე კლასში ვიქნებოდი და მის მერე სულ ოცნება მქონდა რომ ეს Magic Kingdom-თან, აი შესასვლელთან მოხვედრილიყავი ოდესმე ის პატარა ფეა მარტო შესასვლელი. არა, რა თქმა უნდა, ის ერთ, ანუ ეგ იყო ყველაზე მთავარი, იმიტომ რომ ყველა მულტიკი რო იწყებოდა და ყველა მულტიკს ჰქონდა ეს და როდი შეიტყოთ რომ თქვენი სათვალე ძალიან დიდია? ძალიან დიდი ბოდიში. უკეთად, ბატონო გიორგი, თქვენ როდი შეიტყეთ რომ Disneyland-ი არსებობდა? ნიტო გუშინ. რა გინდა ჩემ სათვალეს რა? ძალიან ჩვენ სათვალეები. ალბათ კადრშია ერთმანეთს. მე ნიტო გუშინ წინ გავიგე და ნიტო ახალ არ ვიცი. გასაგებია, შენ სოფლელი. მე გრძნობებში ჭირდება გარკვევა ბოდიში. Stay seated until the next stop and inform the nearest cast member. Thank you. ტრანსპორტში, ანუ ავტობუსში. ვაიმე, ნახე ბავშვი რა ჩაციმულია რეპორტაჟი აუცილებლად გააკეთე ამ ბავშვს და კადრში მოხვედრო ჩვენ წინ. Por favor, cuide a los niños. ჩვენ არ გვაქვს ეს გასაცველი რომ ჩაგეცვა იმ ბავშვს რო აქვს. ამიტომ ჩვენ ეხლა ყველანი მივიდივართ. ეხლა ჩვენ რას გავაკეთებთ? Disneyland-ის მაღაზიაში ერთ წამს. ვიგობთ ისეთ არა, კაბას. ეგრე უნდა ჩაგეცვა შენ. ისეთ კაბას და გვირგვინს და ყველანი მიმოსებით ეგრე რომ არა? ცხოვრობ გადავაწოდოთ კამერა ნინოს იმისაც რომ დააფიქსიროს როგორ ასე სიცხვილე. ჩვენ შეგვიძლია მიმოვიხილოთ იმის ეს არეა იმისთვის რომ დავინახოთ ეს ბავშვი რა შემოსილი ბრძანდება. ხო, რას ვამბობდი? ეხლა ჩვენ როდის შეივსება ეს ავტობუსი რომ დავიძრათ Magic Kingdom-ს? ორი კაცის და გავდივართ. ეხო, აჰა.